ვიცი რომ დასაწერია ეს გასაგებია, მაგრამ ჩემ ჰიპ-ჰოპში ახალი კოშკი ასაკებია. ჩუას გარიგებთ ინგლისურის პედაგოგი მიჩიკო გოგავა, ფრისტაილის მეტად გაიხსენებენ როგორც დროგავა. დაურქვავს სახელი ენემი, მაგრამ მიხარია რომ თან გადმოყვა სიმართლის და ენემი. მეც ვეტყვი ბაბილონს მაგათ კონცერტზე მისვლას, თუ მირჩევნია მჩუქნიდნენ თან დიროლს ან უსმენდნენ რამზან კადიროვს, როცა გამოვაღებ გარდირობს, იქ დახვდებიან ჯუჯები, მამა მამა მამაკაცის დედაც მოტყან გაიკეთებინა ეგ ბავშვები ნეტა მუჯები. საშა და ფულა რომ ისტორია სტერე და არიან ამ ჟანრის ბურჯები შემოღმიანო ყლეო ამ წინადადების მერე ნუ ლურჯდები. თერიკა კი ამბობს ქართული რეპი ითხოვს ყველას დაურეკეთ ბერას. თერიკა შეეშვი ბერას მამას აქვს მთელი ქვეყნის ვალები და ამიტომ შენ ჯიბეში არის სასცუდება ბერასგან გადმოგზებული ლარები. შემდეგ კი გენიოსი გევრე გევრე go force დენა მამა გენაცვალოს დაიჭირი ამ ჟანრისგან შორს და თუ რამე გინდა შექმნა ჯერ ისწავლო ბარაბას მოსმენა და ამ დისის მოსმენა. ეს იყო ჩემი პატარა სათქმელი დანარჩენი სხვებმა გააგრძელეს. მეც გავხდი საიდუმლოს განთქმელი და ილუზიის შთანთქმელი.